David Perreulis. Monumenti. Teoriaში ბრატა, მე რაც ამათ თეორიულად მასმინე ხო იცი არა. გაგავრიცა უზრარიცა! ლევანა დაი. ვინა? პეპიტო! აა ბრატა!
დემსა ჩავხედე და ნახა გამოყოფა და გრანდამ საჩი აი თერმალ აი სიმორასი ვიყოლე რაში მოსო აი აი ბალდეებს აი სიმდოლი ვიყო გადავცი ხუასო სკვატრით ეს არის ჩვენი პეპე აკრო პილოტი უბედურების ერთი 3 4 7 რავი მე გაჟულ უბედურება რა ვალერია просто я хай вот дамелияше пепито ჩურისანა უკანიონებს უკვე დასახლებთან ძდება აი უყურე ხო გასწავლე ხოლმე და ჩემი ახლავთ ნასახლარი სახელწოდებით ურმისოფელი Check it out.